მოგესალმებით, დღეს ჩვენ გადავიღებთ მე-7 მარშრუტის სრულ მონაკვეთს. ერთ-ერთ ყველაზე რთულად გასაკეთებელი მონაკვეთში ითვლება ეს მარშრუტი, ამიტომ იყავით ყურადღებით. გამოგყოს აი ამ მონაკვეთიდან მანქანა, სადაც საგამოსტო მანქანები დგას. პირველი მინიშნება კომპიუტერის არის, რომ მალე მოვუხვევი მარჯვნივ. გამოდივარ ჯერ მარცხენა ციმციმით და ლურჯ ნიშანთან როგორც კი ჩავალ, შემდეგ უკვე გადაგვაქვს მარჯვენაზე. მარჯვენა მხარეს იქით გვაქვს ავტობუსის ზოლი, იქ ჩასვლის უფლება არ გვაქვს ჩვენ და როგორც კი გავაკეთებთ მოხვას და გასწორდება მანქანა, თვითონვე გაითიშება ციმციმა. ამ გზაზე მაქსიმალური შეზღუდვა როგორც ამ მოსვლის დროს, ისე ჩასვლის დროსაც გვაქვს 50 და რახან განიერი გზა არის, მანქანები მოძრაობენ ორ ზოლად. თუ მარჯვენა მხარეს გვექნება დაბრკოლებები ვიმოძრავებთ მარცხენა ხაზთან ახლოს, ანუ წყვეტილ ხაზთან ახლოს, თუ მარჯვენა თავისუფალი იქნება, უკეთესია იმოძრავოთ მარჯვენა მხარეს. გამოსტაზე გვეტყვის 500 მეტრში მოძრაობას და 500 მეტრზე რეაგირებას ჩვენ არ ვაკეთებთ არაფერს. 300 მეტრზე რომელ მხარეს მოხვასაც გვეუბნება გადავდივართ იმ მხარეს, ანუ ნიშანს გვაძლევს, რომ ზოლი თუ გვაქვს შესაძლებელი შევიცვალოთ ზოლი და მალე მოხვევის გაგების შემთხვევაში უკვე ვრთავთ ციმციმას და პირველივე მოსახვეში უხვით. 300 მეტრში მოვუხვევი მარჯვნივ, ვიხედებით სარკეში, ვიხედებით ხარზეც, ვრთავთ მარჯვენა ციმციმას და გადავდივართ შედარებით უკიდურეს მარჯვენა ზოლში. თუ დარწმუნებული არ ვართ, რომ ის მარჯვენა მხარე, სადაც ჩვენ გადმოსვლას ვაპირებთ, თავისუფალია, მაშინ ვრჩებით მარცხნივ და როგორც კი დავწმუნდებით, რომ მარჯვნივ არც მანქანები დგას, არც ქვეითები მოძრაობენ, ამ დაბრკოლებები აღარ შეგვხვდება, მე უკვე ვიწყებთ მარჯვნივ გადმოსვლაზე ფიქრს. მალე მოვუხვევი მარჯვნივ, ვრთავთ მარჯვენა ციმციმას, ნელ-ნელა ვიწყებთ მანქანის შემნელებას. თავარია წინ მიმავალ მანქანასთან გქონდეთ დისტანცია, რომ თქვა და იმ მანქანამ რესკად დაგიმოხურშოთ, თქვენ ნელ-ნელა შენელება მოასწროთ. გაჩერებულ მანქანას ყოველთვის 2-3 მეტრის მოშორებით გაუჩერდით. გვერდზე მანქანას ჩაუვარეთ 1-2 მეტრის მოშორებით, რომ კარის გამოსაღების სივრცე დაუტოვოთ. ამ მონაკვეთში ჩვენ გვაქვს დათმობა. შევდივართ მოხვასთან ერთად, შევდივართ უწყვეტ ხაზებს შორის, ვაკეთებთ ხარზე გახედვას ერთხელ მარცხნივ, კიდევ ვიხედებით ხარზე და ვაგრძელებთ მოძრაობას. ანუ იქიდან ამ მონაკვეთში მანქანის შემოსვლის უფლება საერთოდ არ აქვს. ვასწორეთ, ვრთავთ მარცხენა ციმციმას, ვაკეთებთ ისევ ხარზე გახედვას, ვიხედებით სარკეში, ნელ-ნელა ვუმატებთ სიჩქარეს და როგორც კი გვექნება საშუალება, უკვე ვიწყებთ ფიქს იმაზე, რომ შევუერთდეთ უკვე 70-იან გზას. ამ ჩქარების გამოყენების უფლება გვაქვს ბოლომდე, თუ ძალიან გამოუვალი სიტუაცია გვექნება, გაჩერებაც რომ მოგვიწიოს, ვაჩერებთ ველოდებით. ანუ თავარია, რომ ამ ზოლში, ანუ 70-იან გზაზე ვინც მოდის, იმ მანქანას ჩვენ წინ არ უნდა ჩაუჭრათ. ყველა მონაკვეთი იწყება ესე, 8 მარშრუტის დასაწყისი არის ეს. ამ გზაზე შეზღუდვა გვაქვს 70 და უნდა იმოძრავოთ დაახლოებით 60-65 სიჩქარით, ანუ მაქსიმალური დაშვება რაც გვაქვს, იმაზე 5-10-ით ნაკლებით ვიმოძრავებთ სულ. სანამ რამე მინიშნებას მოგცემს კომპიუტერი, იქამდე მოძრაობთ ჩვენ სულ პირდაპირ, ანუ არ ვაკეთებთ არაფერს. ამ მონაკვეთზე მანქანას ვასწრებთ იმ შემთხვევაში, თუ ჩვენ წინ მიმავალ მანქანას ექნება ავარიულები ჩართული. დანარჩენ შემთხვევებში სულ ძალიან დაბალი სიჩქარით მიდიოდეს ის მანქანა, მიძულებული ვართ, რომ ჩვენც უკან ვსდიოთ წინ მიმავალ მანქანას ჩვეულებრივად, ანუ გასწრებას და რამეს არ ვაკეთებთ, იმიტომ რომ უწყვეტი ხაზი გვაქვს მარცხნივ. თუ რამე მინიშნებას არ გეუბნებათ არაფერი, ესე იგი უკვე მიდიხართ პირდაპირ თბილისის ქუჩის სასახლეში, ანუ არაფერი მინიშნებას როცა არ გაძლევთ კომპიუტერი, ლომოურის სასახლეს არ აკეთებთ. ლომოურზე ჩადის მხოლოდ მე-2 და მე-4 მარშრუტი. ამ მონაკვეთში ახლა ჩვენ ამ მანქანებზე მარჯვენა გვერდისავლის უფლება არ გვაქვს. ველოდებით ამ მანქანებს გააკეთებენ ესენი მოხვას და შემდეგ უკვე გავაგრძელებთ ჩვენ გზას. ანუ რამდენი ხანიც არ უნდა მოგვიწიოს ჩვენ ამ ზოლში დგომა და ლოდინი, ვაჩერებთ ველოდებით. როგორც კი დავწმუნდებით, რომ ჩვენს წინ უკვე აღარ ხდება არავინ და არაფერს აღარ ვაფერხებთ და უშლით ხელს, შემდეგ უკვე ვაგრძელებთ მოძრაობას. ამ მონაკვეთში ჩადის მხოლოდ მე-2 და მე-4 მარშრუტი. დანარჩენი ყველა 6-ვე მარშრუტი მიდის უკვე თბილისის ქუჩაზე. და პირდაპირ გაგრძელების დროს კიდევ ყურადღებით იყავით მარჯვენა მხარეს, რომ მოხრეშილი გზიდან შეიძლება მანქანა გისწრებდეს და ვიღაცამ უბრალოდ საავარო სიტუაცია რო არ შეგიქმნათ. 500 მეტრში მოვუხვევი მარცხნივ, ჯერჯერობით არაფერი აგირებას არ ვაკეთებ ჩვენ, ერთზოლიან გზაზე ვართ, ამიტომ მივუყვებით თავიდან ბოლომდე ამ ზოლს. 300 მეტრში მოვუხვევი მარცხნივ. გქონდეთ წინ მიმავალ მანქანასთან დისტანცია, ანუ იმ ხელა მანძილზე გახევით მანქანას. თქვენს უკან მყოფ მანქანამ გასწრების შემთხვევაში წინსად ჩასადგომის სივრცე რო გქონდეს დარჩენილი. თქვა და რამე საფრთხე შეიქმნას, თქვენს წინ ჩადგომა იმ მანქანამ უნდა მოახერხოს. და შემდეგი მინიშნება უკვე არის, რომ მალე მოვუხვევი მარცხნივ, ვრთავთ მარცხენა ციმციმას და ლურჯი ნიშნის გადასწრული. მარჯვენა მხარეს არის ლურჯი ნიშანი. ლურჯი ნიშნის გადასწრული წყვეტილ ხაზთან ვაკეთებთ მოსახვევს. წინიდან თუ ვინმე მანქანა მოდის, იმას უთხოვთ ხოლმე, არ მოდის არავინ, ვაკეთებთ ხარზე გახედვას და ჩავდივართ პირდაპირ მარცხენა ზოლში. ეს მარჯვნივ გვაქვს კუნძული, აქ ჩასვლის უფლება ჩვენ არ გვაქვს.
ამ უწყვეტ ხაზს როგორც კი გავწდებით, მე უკვე უნდა დავიწყოთ ფიქრი იმაზე, რომ გადავიდეთ მარჯვენა მხარეს. ვიხედებით სარკეში, ვიხედებით ხარზეც, ვრთავთ ციმციმას და ვიწვლით ზოლს. თუ ეს ზოლი გადატვირთული გვექნება, მაგ შემთხვევაში დავრჩებით მარცხნიდან, თავიდან ბოლომდე გავაგრძელებთ მარცხნიდან მოძრაობას. ამ გზაზე მაქსიმალური შეზღუდვა უკვე არის 50. ეცადეთ იმოძრაოთ დაახლოებით 40-45 სიჩქარე თქვენ. შეგვხვდება ახლა ბევრი გზაჯვარედინი. ყველა გზაჯვარედინზე გვაქვს 30-იანი შეზღუდვები, სადაც დაინახავთ 30-იან ნიშანს ყველგან შეანელებთ მანქანას, გაიხედებით ორივე მხარეს მარცხნივაც, მარჯვნივაც და შემდეგ ისევ გააგრძელებთ მოძრაობას. იხედებით იმიტომ, რომ უბრალოდ დამკვირვებელმა დაინახოს, რომ აკონტროლებთ გზას, თორემ მანქანა რომც მოდიოდეს, ანუ თქვენი ნებით არ უთმობთ არავის. თქვა და ის მანქანა მაღალი სიჩქარით მოდის და არ აპირებს გაჩერებას, მაგ შემთხვევაში უკვე გააკეთებთ თქვენ რეაგირებას. მოძრაობთ ჩვეულებრივად მარჯვენა ზოლში და წინ გვაქვს უკვე 30-იანი ნიშანი. ვიწყებთ ნელ-ნელა შენელებას, 60-იანებში არ არის აუცილებელი, რომ ზუსტად 30-ით შევიდეთ, ანუ ოდნავ მაღალი სიჩქარითაც რო შევიდეთ და მერე ნელ-ნელა შევანელოთ, ეგეც სწორია. ვიხედებით მარჯვნივაც, მარცხნივაც და ვაგრძელებთ ისევ მოძრაობას. ეს 30 ზოგადად მოქმედი არის ბუგაროკამდე, გზაჯვარედინამდე ან ზებრამდე. მაგ სამიდან პირველი რომელსაც გავწდებით, მაგ 30-იან შეზღუდვას გვიუქმს. ანუ ეხლა გვაქვს ისევ 50. დაბკოლება დაგხვდა წინ, ისევ ვიხედებით სარკეში, ხარზეც გავიხედებით, ჩავრთავთ ციმციმას და შევიწვლით შემდეგ უკვე ზოლს. ამ ქუჩაზე ერთხელ რო შევიწვლით ზოლს დაბკოლების გამო, მე უკვე ვრჩებით მარცხნივ, იმიტომ რომ მარჯვნივ ერთი დაბკოლება რო შეხვდება, უკვე ხშირად ხდება დაბკოლებები და იქით გადავსვას აზრი აღარ აქვს. ანუ ერთხელ ზოლის შეცვლის შემთხვევაში უკვე დარჩებით მარცხნა, თავიდან ბოლომდე მარცხენა ზოლიდან გააგრძელებთ ამ ქუჩაზე მოძრაობას. ამ ადგილას შედარებით დაღმართი აქვს, დაღმართზე მანქანა შედარებით კიდევ უფრო ჩქარა გყავს სიჩქარეს, ამიტომ ყურადღებითი ხავი რო არ გადაგიცდეთ. ერთითაც რო გადაგვიცდეს სიჩქარე, მაშინვე მსუბუქ შეცდომა გვეწერება. 100 მეტრზე მეტხანს თუ ვიმოძრავებთ გადაჭარბებული სიჩქარით, შემდეგ უკვე ჩაჭრა არის. ისევ გზაჯვარედინი გვაქვს, გავიხედებით მარცხნივაც, მარჯვნივაც. აქ უკვე გვაქვს ბუგაროკი, ამ შემაღლებული გადასასვლელი, ბუგაროკის ნიშანი და ზებრა სადაც გვაქვს. ესე იგი არის შემაღლებული გადასასვლელი. შემაღლებულ გადასასვლელზე როგორც ბუგაროკზე გადავდივართ ისე მაქსიმუმ 20 სიჩქარით და გადავდივართ ტორმუზის გარეშე ყველა ვარიანტში. ზედზე ორი შემაღლებული გადასასვლელი გვაქვს ამ ქუჩაზე, ამიტომ ყურადღებით იყავით. ისევ მთავარი გზის ნიშანი გვაქვს, ესე იგი ისევ გზაჯვარედინი გვაქვს, ისევ ზებრის და ბუგაროკის ნიშანი. ვანელებთ, ვიხედებით მარცხნივაც, მარჯვნივაც. გავუშვებთ ტორმუზ ფეხს, რომ ინერციით გადაგორდეს მანქანა და შემდეგ უკვე დავიწყებთ აჩქარებას. ანუ 4-ვე საბურავი რო გადავა, შემდეგ უკვე ვიწყებთ სიჩქარის მომატებას. 500 მეტრში მოვუხვი მარცხნივ. მარცხენა ზოლში ვართ, ამიტომ არაფერი აგირებას არ ვაკეთებთ. 300 მეტრში მოვუხვი მარცხნივ. ისე გზაჯვარედინი გვაქვს, ნელ-ნელა ვანელებთ, ვიხედებით ორივე მხარეს, არ მოდის არავინ და ვაგრძელებთ ისევ მოძრაობას. როგორც კი დავინახავთ, რომ ქვეითი დგას ზებრაზე ან ზებრისკენ მოდის, ჩვენ ვალდებულები ვართ, რომ 2-3 წამი მანქანა უნდა გავაჭროთ. თუ გადმოვა, ქვეითი გადმოვა, თუ არ გადმოვა, ვიტყვით, რომ არ გადმოდის, ვაგრძელებთ მოძრაობას. და მალე მოვუხვე მარცხნივ. ვრთავთ მარცხენა ციმციმას, ნელ-ნელა ვიწყებთ მანქანის შენელებას და აქ შევდივართ პირდაპირ, რომელიც ზოლიც მიდის იმ ზოლში. ვიხედებით ხარზე მარჯვნივ, რომ იქიდან მანქანა არ მოდიოდეს. თავარ გზაზე კი ჩვენ ვართ, მაგრამ ის გახედვა მაინც საჭირო არის. და ვაგრძელებთ მოძრაობას პირდაპირ მარცხენა ზოლიდან. აქ უკვე რო შემოვალ, შემდეგი მინიშნება არის, რომ 300 მეტრში წრიული მოძრაობა მარჯვნივ. ეხლა მარჯვენა მხარეს ნახან ბევრი დაბკოლებები გაქვს. იქით გადასვლას აზრი არ აქვს, ანუ ვრჩებით ამ ზოლში და როგორც კი მიუახლოვდებით ბოლო დაბკოლებას, ანუ პირველი მანქანა რაც იქნება, იმასთან უკვე ვიწყებთ იმაზე ფიქს, რომ გადავიდეთ მარჯვენა მხარეს. მალე წრიული მოძრაობა მარჯვნივ, ვრთავთ ციმციმას, ვიხედებით. ნელ-ნელა ვიწყებთ საჭის მარჯვნივ გადაწევას, თავარია რომ კარის გამოსაღების სივრცე ამ მანქანებს დაუდოვოთ. აქ უწყვეტი ხაზის გადაკვეთა თუ მოგიწევთ, იძახით რომ იძულებით გვიწევს უწყვეტი ხაზის გადაკვეთა. ვიხედებით ხარზე მარცხნივ, აქედან გამოდის ხოლმე ავტობუსი, არ მოდის არავინ, ამიტომ ვაგრძელებთ ჩვეულებრივად მოძრაობას. მივდივართ სამკუთხედებამდე, ისევ ვანელებთ, ვაკეთებთ ისევ ხარზე გახედვას მარცხნივ, არ მოდის არავინ და ისევ ვაგრძელებთ გზას. ანუ სამკუთხედი აუცილებლად გაჩერებას არ ნიშნავს. სამკუთხედი არის ყოველთვის დათმობა. შევანელებთ, გავიხედებით, თუ ვინმე მოდის, ვაჩერებთ, ველოდებით, თუ არავინ არ მოდის, გაუჩერებთ, ვაგრძელებთ ჩვეულებრივად გზას. მე-5, მე-6, მე-7 და მე-8 მარშრუტები გადმოდის აქეთ ხარს, ანუ მე-4 მარშრუტი გადმოდის აქეთ. მაქსიმალური შეზღუდვა აქაც გვაქვს ჩვეულებრივად 50. ეცადეთ იმოძრავეთ 40-45 სიჩქარით. კიდე გავუაჩერეს. რუტინაა უკვე მარშრუტის გადაღება და გაჩერება ერთი. ახსენოთ ისევ მოძრაობა.
როგორც ყოველთვის კითხი გაგვაჩენეს. ვიხედებით სარკეში რომ ვინმე იქიდან წამოსვლით მანქანა არ შევაფერხოთ და ვაგრძელებთ ჩვეულებრივად მოძრაობას. ამ გზაზე გვქონდა 50 შეზღუდვა და მოძრაობდით დაახლოებით 40-45 სიჩქარით. 500 მეტრში წრიული მოძრაობა მარჯვენა ზოლში ვართ, ამიტომ ჯერჯერობით არ ვაკეთებთ ჩვენ არაფერს. შემდეგ მინიშნება უკვე არის რომ 300 მეტრში წრიული მოძრაობა მარჯვნივ. მივუყვებით ისევ ჩვეულებრივად თავიდან ბოლომდე ამ გზას. მე-5 და მე-6 მარშრუტი ამ მონაკვეთში გვეუბნება რომ წრიული მოძრაობა პირდაპირ და უბრალოდ მივდივართ პირდაპირ არ ვაკეთებთ არაფერს. მე-7 და მე-8 მარშრუტი კიდე გვეუბნება წრიული მოძრაობას მარჯვნივ. ანუ ეგ-4 მონაკვეთი ამ ადგილებიდან უკვე არის განსხვავებული. აქ მარჯვენა მხარეს არის შედარებით მუქად წითლად ჩანს ველობილიკი, ანუ მაგაზის საბურავი შეხების უფლებაც არ გაქვთ ჩვენ, ამიტომ ყურადღებით იყავით რომ შემთხვევით არ გადაგეკვეთოთ ეგ-ზოლი. და მალე წრიული მოძრაობა მარჯვნივ. ვრთავთ მარჯვენა ციმციმას, შედარებით ვიწევით მარჯვნივ ველობილიკთან ახლოს და მოხვას ვაკეთებთ ისე რომ ველობილიკი არ უნდა გადაგვეკვეთოს. ვაკეთებთ მოხვას, ვაკეთებთ ხარზე გახედვას მარცხენა მანქანა ვინმე არ მოდიოდეს და ვაგრძელებთ ისევ ჩვეულებრივად მოძრაობას. აქ რო შემოვაჩ, შემდეგ უკვე გვეუბნება რომ გააგრძელე მოძრაობა მარცხნივ, მაგრამ ციმციმას არ ვთხოვთ, რადგან ერთი გზა მეუყვება ამ ადგილს და მოძრაობას ვაგრძელებთ შედარებით უკიდურეს მარჯვენა მხარეს, ანუ ბარდიულებთან, აი გამწვანება რო არის მაგ მონაკვეთებთან ახლოს, რომ შემთხვევით მოხვით დროს მარცხნივ არ გადავიდეთ. ისე ვანელებთ, ვიხედებით, არ მოდის არავინ და ვაგრძელებთ ისევ მოძრაობას. ეს მონაკვეთი აქედან უკვე გახდა ორმხრივი გზა და არის ორზოლიანი. დაუხაზავი მონაკვეთი აქვს, ამიტომ სადაც დაუხაზავი გვაქვს გზა გავყურთ შუაზე, ანუ წარმოსახვით ხაზს გავაკეთებთ და იმ ხაზის მარჯვნიდან ვიმოძრავებთ ჩვენ. ხაზის მარცხნიდან უკვე იქიდან წამოსველი მანქანები აკეთებენ მოძრაობას. ყოველთვის გაჩერებულ მანქანასთან გქონდეთ დისტანცია, რომ კარის გამოსაღების სივრცე მაგ მანქანებს ყოველთვის გქონდეთ დარჩენილი. და აქ მარცხენა მხარეს არის უკვე მე-8 მარშრუტის გადასახურვა. ვაგრძელებთ ისე ჩვეულებრივად მარჯვენა ზოლიდან მოძრაობას, არ ვაკეთებთ არაფერს. 500 მეტრში მოვუხვი მარცხნივ. ისე ვაგრძელებთ ჩვეულებრივად ჩვენ გზას და 300 მეტრში მოვუხვეთ მარცხნივ. ამ მონაკვეთში ჯერ მოხვევა გააკეთეთ, ყოველთვის უკეთესია, ანუ მოხვევასთან ერთად ზოლი არ შეიცვალოთ არასდროს, თორე ზოლში სწორად ვერ ჩადგებით. გავაკეთებთ აი აქ მოხვევას, ვაკეთებთ ახლა სარკეში გახედვას, ვიხედებით ხარზეც, ვრთავთ ციმციმას და გადავდივართ მარცხენა ზოლში. ანუ თქვენი წარმოსახვით ხაზის გვერდით უნდა ჩადგეთ შენ. ვთიშავთ ციმციმას და შემდეგი მინიშნება უკვე არის რომ მალე მოვუხვე მარცხნივ. ვრთავთ ისე მარცხენა ციმციმას. აი ამ შუქნიშანზე უნდა იყოთ ძალიან ყურადღებით. თავარი შუქნიშანი რო ინთება წითელზე, მაშინ ინთება ის არის მწვანე. ის არის მწვანე, როგორც კი აგვენთება, მაშინ არის ჩვენი გზა. ეხლა ჩვენ მოძრაობის უფლება არ გვაქვს. გაჩერების დროს აი აქ მარცხენა მხარეს ანძა რო არის, ეცადეთ რომ მაგ ანძას გადაცდენა არ მოგიწიოთ ხოლმე. ჩერდებით ანძის გადაცვლა დაახლოებით. დამატებით სექცია აქ აი ამ შუქნიშანს. მარტო მე-7 მარშრუტია, რომელსაც აქ დამატებით სექცია. დანარჩენი არც ერთ მონაკვეთს საკამოსტო გზებზე დამატებით სექციის შუქნიშანი არ აქვს. დაველოდებით ციმციმა. დაინთო სახელიდან მწვანე, დამატებით სექცია ვსო. აგვენთო მწვანე და ვაგრძელებთ უკვე მოძრაობას. ეგ ის არის რომ აინთება, ხოლო ჩვენი გზა არის, ანუ წინიდან მანქანა მოძრაობას ვერ გააკეთებს და მოხვევის დროს მაინც გავიხედებით ხარზე მარცხნივ, რომ ჩვენს უკან ყოფნა მანქანა არ ჩაგვიჭრა შემთხვევით, რომ იმ მანქანამ ჩვენ საავარო სიტუაცია არ შეგვიქმნას. ეს გზა უკვე არის სამხრივი გზა. აქ მარჯვენა მხარეს დაბრკოლებები არის ყოველთვის, ანუ ნებისმიერ დროს, ნებისმიერ დღეს როცა არ უნდა მოხვიდეთ, აქ მარჯვენა მხარეს მანქანები სულ იქნება. ამიტომ თავიდან ვაკეთებთ მარცხნივ შემოსვლას და აგრძელებთ ამ ზოლიდან მოძრაობას. 300 მეტრში მოვუხვი მარცხნივს გეძახით აქ კომპიუტერი, მაგრამ თქვენ უკვე უნდა იფიქროთ იმაზე, რომ აი აქ დაბრკოლებებს როგორც კი გავწდებით, ანუ პირველი მანქანა რაც იქნება ამ დაბრკოლებებთან, მაგის წინ ჩავდგეთ უკვე ჩვენ მარჯვენა ზოლში. ვიხედებით სარკეში, ვრთავთ ციმციმას და გადმოდივართ აი აქ მარჯვენა მხარეს. ამ მონაკვეთში უკვე დათმობა და ზებრა გვაქვს, ოდნა ვანელებთ, ზებრაზე ვიხედებით, არ მოდის არავინ, ნელ-ნელა მივგორდებით წინ. ვიხედებით მარცხნივაც, მარჯვნივაც, თუ ვინმე მოდის, იტყვით რომ იძულებით გვიწევს ზებრაზე გაჩერება. აი ეს გზა უკვე არის ორმხრივი გზა. წეღან იქ მარჯვნივ, იმიტომ შევედით რომ ცალმხრივი გზიდან გადმოდივართ ორმხრივ გზაზე და აი ამ მონაკვეთში უნდა იყოს ძალიან ფრთხილად, რომ ძალიან ბევრი იჭრება ამ ადგილას, ანუ ცალმხრივი გზიდან შემოვდივართ ორმხრივ გზაზე. ყველა ვარიანტში უნდა გავაგრძელოთ უკიდურეს მარჯვენა ზოლში მოძრაობა. დატკოლება თუ შეგხვდებათ, გადახვალთ მარცხნივ, ჩართავთ შემდეგ ისევ ციმციმას და ამ ზოლიდან, ანუ მარჯვენა ზოლიდან უნდა გააკეთოთ ისევ მოხვა. მალე მოვუხვი მარცხნივ, ისევ დათმობა გვაქვს აქ. ნელ-ნელა ვანელებთ, ვიხედებით მარცხნივ არავინ არ მოდის. მარჯვენა მხარეს მანქანები მხედველობას გვიფარავს, ამიტომ ნელ-ნელა მივაგორებთ, ვიხედებით მარჯვნივ არ მოდის არავინ და ვაგრძელებთ ისევ გზას. ეს მონაკვეთიც ისევ არის ორმხრივი გზა.
ერთწოლიანი გზა არის, ანუ გზა გაყავით შუაზე და შუის მარჯვენა მხრიდან იმოძრავით ყოველთვის შე. მთავარი გზის ნიშანი გვაქვს, ანუ არც მარცხენა წამოსვლელებს არ უთმობთ ამ შემთხვევაში და არც მარჯვენა წამოსვლელებს არ დაუთმობთ ჩვენი ნებით. 500 მეტრში მოუხვიე მარცხნივ, ერთწოლიან გზაზე ვართ, ამიტომ არ ვაკეთებთ არაფერს. ამ მონაკვეთშიც 10-დან 9 მანქანა მოძრაობს არასწორად, ანუ დადიან ხოლმე საპირისპირო მანქანების მომავალ ზოლში, ანუ პროწივზე დადიან ეგრეთ წოდებული, ამიტომ იყავით ყურადღებით, რომ სხვა მანქანების მოძრაობას თქვენ ყურადღება არ მიაქციოთ, ანუ თქვენ როგორც ფიქრობთ, რომ არის სწორი, გააკეთეთ ყოველთვის ის. 300 მეტრში მოუხვიე მარცხნივ. ისევ ზებრა გვაქვს, გავიხედებით, გამოვიხედებით, არ მოდის არავინ და ვაგზელებთ ისევ მოძრაობას. და მალე მოუხვიე მარცხნივ. თავთ უკვე მარცხენა ციმციმას ნელ-ნელა ვიწყებთ მანქანის შენელებას. წინიდან თუ ვინმე მოდის, იმას გამოვატარებთ, ვიხედებით მარჯვნივაც რომ მანქანა ჩქარა არ მოდიოდეს და მოხოვით, როსაც ვაკეთებთ ხარზე მარცხნივ გახედვას, რომ ჩვენს უკანა მანქანა არ ჩაგვიჭრას. და აი ამ მონაკვეთში შემოდივართ პირდაპირ მარცხენა ზოლში. მარცხნივ შემოდივართ, იმიტომ რომ აქ რო შემოუხვოთ, შემდეგი მინიშნება უკვე არის, რომ მალე მოუხვიე მარცხნივ. მარჯვენა ზოლიდან მარცხნივ მოხვევის უფლება არ გვაქვს. ეს არის მერიის უკანა მხარე, მერიის ტერიტორია არის, ეს ვიდეოებში ყურადღებით იყავით ამ ადგილზე და ნახეთ მარჯვენა მხარეს უკვე გვაქვს სტოპი. 3-4 წამი ყველა ვარიანტში ვაჩერებთ მანქანას, ვაშეშებთ, რასაც ქვია, ვთავთ მარცხენა ციმციმას, რომ მოხოვა მარცხნივ გასაკეთებელი. ნელ-ნელა მივგორდებით, ვიხედებით მარჯვნივ. როგორც კი დავწმუნდებით, რომ მარჯვნიდან არ მოდის არავინ, ისევ ვაგრძელებთ მოძრაობას. მოხოვის დროს თუ გინდათ პირდაპირ მარჯვენა ზოლიდან გააკეთეთ მოძრაობა, თუ გინდათ მარცხენა ზოლიდან შემოვთ, ანუ ორივე ზოლი მოძრაობის უფლებას თქვენ გაძლევთ. იმიტომ რომ ეს გზა არის უკვე ცალმხრივი გზა. მალე მოუხვიეთ მარჯვნივ, თავთ ციმციმას, ზებრა გვაქვს, ვიხედებით ორივე მხარეს, არ მოდის არავინ და მივდივართ. მარჯვნივ მოხვა შეგვიძლია ორივე ზოლიდან, მარჯვნიდანაც და მარცხნიდანაც. თუ მარჯვნიდან ვაკეთებთ მოხვას, ვაგრძელებთ ისევ მარჯვენა მხარეს ჩვეულებრივად, თუ მარცხენა ზოლიდან გავაკეთებდით მოხვას, გავაგრძელებდით პირდაპირ მარცხენა ზოლში. აქაც ზებრა გვაქვს, ამიტომ ჩერდებით, ველოდებით. როდესაც თლიანი ზებრა გვაქვს, მარცხნიდან მოდის ქვეითი თუ მარჯვენა, მნიშვნელობა არ აქვს, ანუ ორივე მხრიდან წამოსვლა ქვეითს უნდა დავუთმოთ ჩვენ. თუ ზებრა გამოყოფილი არის კონსტრუქციით, ანუ შუაში რკინის მოაჯირი, ბარდეული მასეთი რაღაცეები თუ გვაქვს, აქ შემთხვევაში მეორე მხრის ბოლოდან წამოსვლელი არ გვაინტერესებს. თუ ჩვენს გამყოფთან ახლოს იქნება, ჩერდებით, ველოდებით. აღარ მოდის არავინ და ვაგრძელებთ ისევ მოძრაობას. ერთ ქვეითს რო გადაატარებთ, კიდევ ორივე მხარეს ახლიდან გაიხედეთ, რომ ისევ მეორე მხრიდან არ გადმოდიოდეს შემთხვევით ვინმე. გაჩერებულ მანქანასთან იყავით ყოველთვის ფრთხილად, რომ შედარებით ვიწრო მონაკვეთი, ვიწრო ზოლი არის ეს, რომ სახლოს, ანუ სარკესთან ახლოს ჩავლა არ მოგიწიოთ. მწვანე არ გვინდ ვაგრძელებთ ისევ მოძრაობას. შუქნიშანზე, როდესაც მწვანე გვაქვს, აქ შემთხვევაში ზებრა და ქვეითი ჩვენ არ გვაინტერესებს, ანუ შუქნიშანი ქვეითის შესვლას ყოველთვის გვიუქმებს. დანარჩენ შემთხვევებში ქვეითი არის ყოველთვის უპირატესი. ისევ ზებრა გვაქვს, ვანელებთ, ვიხედებით, ორივე მხარეს არ მოდის არავინ და ისევ ვაგრძელებთ ჩვეულებრივად გზას. ამ ქუჩაზე შუქნიშნებზე გვაქვს წითელი დეკხაზები, ანუ თეთრი დეკხაზები არ არის აქ, ამიტომ ყურადღებით იყავით ხოლმე, რომ თქვა და შუქნიშანზე წითელი მოგიწიოთ, კრთალად არის ძალიან ეს ხაზები და ხაზ უბრალოდ ყურადღებით იყავით, რომ მაგ დეკხაზებზე გადაცდენა არ მოგიწიოთ. ისე მწვანე გვაქვს, ამიტომ ისე ვაგრძელებთ მოძრაობას, ზებრა არ გვაინტერესებს არც ამ შემთხვევაში. 500 მეტრში წრიული მოძრაობა პირდაპირ. წრიული მოძრაობა პირდაპირ, იგივე რაც გააგრძელე მოძრაობა პირდაპირ, ანუ არ გავაკეთებ ჩვენ არაფერს. მივუყვებით ისევ ჩვეულებრივად პირდაპირ გზას. 300 მეტრში წრიული მოძრაობა პირდაპირ. შევდივართ 30-იან ზონაში, ნელ-ნელა დავიწყებ ჩენელებას. ისე ვანელებთ, ზებრა გვაქვს თან გადასასვლელი გვაქვს. ვაჩერებთ, ველოდებით. როგორც კი დავინახავთ, რომ არც ერთი მხრიდან არ მოდის არავინ, მერე უნდა გავაგრძელოთ მოძრაობა. და მალე წრიული მოძრაობა პირდაპირ. მარცხენა მხრიდან ქვეითი არის შემომავალი, ამიტომ იმასაც ვაჩერებთ, ველოდებით. ანუ რო ხედავთ, რომ ვიღაც დგას ზებრაზე ან ზებრისკენ მოდის, როდესაც უკვე ახლოს არის ზებრასთან. ყველა ვარიანტში უკეთესია გაჩერდეთ და ელოდოთ. თქვენი მანქანის სივრციდან 2-3 ნაბიჯით როგორც კი გადავლენ, მერე უკვე აგრძელებთ მოძრაობას. და წრიული მოძრაობა პირდაპირ. ზებრას გავწდებით თუ არა, ვიხედებით მარჯვნივ სარკეში და საჭე გადაგვაქვს ოდნავ მარჯვნივ. აი ეს წვრილი ქვაფენილი რო არის, მოიქცეთ და ეცადეთ მარცხენა საბურავთან ახლოს. აი აქ მარცხენა მხარეს შემოღობილი რო არის წრიული მოძრაობა, ამას გამოგეუნება წრიულ მოძრაობას ქვაფენილების გამო. გავწდებით თუ არა, ვიხედებით ისევ სარკეში და გადმოგვაქვს შემდეგ უკვე საჭე ოდნავ მარცხნივ. ნებისმიერ წრიულზე ყველგან გვიწევს საჭის ჯერ ოდნავ მარჯვნივ გადაწევა, შემდეგ ოდნავ მარცხნივ გადაწევა, რომ იგივე ზოლში გავაგრძელოთ მოძრაობა, სადაც ვიყავით. აქაც ისევ მარჯვენა მხარეს გვაქვს ველობილიკი,
ანუ ამაზე გადაკვეთის უფლება ისევ არ გვაქვს ჩვენ. ვაგრძელებთ ისევ ჩვეულებრივად პირდაპირ მოძრაობას, მაქსიმალურ შეზღუდვა ისევ და ისევ გვაქვს 50 და ეცადეთ თქვენი მოძრაოთ 40-45-ით. 50-იან ზონაში, ანუ 40 არის იდეალური სიჩქარე ქალაქში სამოძრაოდ, რომ ფიქრის დრო შედარებით მეტი გაქვთ, რეაგირებების გაკეთებასაც უფრო მარტივად ასწრებთ ყველაფერს. ამიტომ ეცადეთ 40 სიჩქარით იმოძრაოთ გამოცდაზე. 500 მეტრში წრიული მოძრაობა მარცხნიდან შემდეგ პირდაპირ, ჯერჯერობით ჩვენ არ ვაკეთებთ არაფერს, ვაგრძელებთ ამ ზოლში მოძრაობას. 300 მეტრში წრიული მოძრაობა მარცხნიდან შემდეგ პირდაპირ, ესე იგი უკვე უნდა ვიფიქროთ იმაზე, რომ გადავიდეთ მარცხენა ზოლში, ვიხედებით სარკეში, ვიხედებით ხარზეც, ვრთავთ წიმციმას და ვიცვლით ზოლს. როგორც კი ჩავდგებით 4-ვე საბურავით კარგად ზოლში, ეგრევე ვთიშავთ წიმციმას. თავარია რომ ნებისმიერი ზოლის შეცვლის დროს მანქანას მიეცით აჩქარება, რომ ის ზოლის კვეთის პერიოდი იყო ჩქარი, რომ თქვა და ვიღაც მოდიოდეს მანქანა, ის მანქანა ჩვენ ვერ დაგვეწიოს. მალე წრიული მოძრაობა მარცხნიდან შემდეგ პირდაპირ ვრთავთ წიმციმას, მთავარ გზაზე ჩვენ ვართ, ანუ არც მარცხნიდან წამოსულ მანქანებს არ დაუთმობთ ჩვენ და არც მარჯვნიდან წამოსულ მანქანებს არ დაუთმობთ. საგამოცდო გზებზე მხოლოდ ეს წრიულია, როდესაც წრიულ მოძრაობაზე მოხვას ვაკეთებთ მეორე ზოლიდან. ნელ-ნელა ვანელეთ, ყურადღებით იყავით ამ ადგილას, ეს პირველი ზოლი, აი აქ ჩვეულებრივად ვაკეთებთ მოხვას და შემოდივართ მეორე ზოლიდან. მეორე ზოლიდან შემოდივართ, იმიტომ რომ ეს ზოლი გვაძლევს შემდეგ უკვე წინ წასვლის უფლებას. ეს ზოლი განიერი ზოლი არის. თუ გინდა თუ კიდურეს მარჯვენა ზოლში შედით თავიდანვე და თუ გინდა თუ კიდურეს მარცხენა ხარეს შედით თავიდანვე. შემდეგ უკვე ამ მონაკვეთში გვაქვს დათმობა. მარცხნივ არ შევედით, იმიტომ რომ ეს მარცხენა ზოლი არის დასატრიალებელი ზოლი, ანუ მარცხნიდან მარცხნმომხოვი ზოლია ეს, ანუ მარტო მე-7 მარშრუტში არის ესეთი წრიული, როცა წრიულზე შევდივართ მეორე ზოლიდან. ვიხედებით მარჯვნიდან, როგორც კი დავრწმუნდებით, რომ მარჯვენა მხარე თავისუფალია და აღარ მოდის არავინ, ვაგრძელებთ შემდეგ უკვე მოძრაობას. აღარ მოდის არავინ. ეხლა ჩვენ წინ უკვე დაბრკოლება გვხდება, ამიტომ ვიხედებით სარკეში, ვიხედებით ხარზეც, ვრთავთ წიმციმას და ვიცვლით ზოლს. ჩავდგებით თუ არა კარგად ზოლში, შემდეგ უკვე გავთიშავთ ჩვეულებრივად წიმციმას. აქაც მარჯვენა მხარეს სულ არის დაბრკოლებები, ამიტომ შემოხვათ თავიდანვე მარცხნი და თავიდან ბოლომდე უკეთესია გააგრძელოთ ამ მარცხენა ზოლიდან მოძრაობა. 300 მეტრში მოვუხვი მარჯვნივ. მარჯვნივ მოხვევა მონაკვეთში შეგვიძლია ორივე ზოლიდან, მარცხნიდანაც და მარჯვნიდანაც. რომელი ზოლიდანაც გავაკეთებთ მოძრაობას, ვაგრძელებთ ისევ იგივე ზოლში, უბრალოდ აქაც ისე უკეთესია, რომ პირდაპირ მარცხენა ზოლიდან გავაკეთოთ მოხვევა. მალე მოვუხვიე მარჯვნივ, ვრთავთ წიმციმას, ნელ-ნელა ვიწყებთ ისევ შენელებას, რადგან სამკუთხედები გვაქვს, ანუ დათმობა გვაქვს. ვიხედებით მარცხნივ არ მოდის არავინ და ვაგრძელებთ მოძრაობას. მარცხენა ზოლიდან რახან შემოვედით, მოხვევას ვაკეთებთ ცოტა შორიდან, რომ პირდაპირ მარცხენა ზოლში გავაგრძელოთ მოძრაობა. მარჯვნიდან რო შემოსულიყავით, აი აქ მარჯვენა მხარეს სულ არის დაბრკოლებები, ნებისმიერ დროს დაბრკოლებები მან სულ იქნება. მოგიწევდათ მერე ისევ მარცხნივ გადმოსვლა, ანუ ორმაგი წვალება იქნებოდა ეგ, ამიტომ ყოველთვის უკეთესია, რომ პირდაპირ მარცხენა ზოლიდანვე გააკეთოთ მოძრაობა. ეს არის მარშრუტი, რომელიც თბილისის ქუჩას გადის თავიდან ბოლომდე, როგორც წამოსვლის დროს, ისე ასვლის დროსაც. ვიხედებით ისევ ორივე მხარეს არ მოდის არავინ და ისევ ვაგრძელებთ გზას. როდესაც მარცხენა ზოლში იქნებით და 50 გექნებათ შეზღუდვა. მარცხნივ ეცადეთ 40-მდე მაინც იმოძრავით, იმიტომ რომ მარცხენა არის სულ გამსწრები ზოლი, ანუ ისე უნდა ვიმოძრავოთ, რომ ჩვენი ნელა სიარულის გამო უკან მომავალი მანქანა არ შეფერხდეს. შევდივართ ისე 30-იან ზონაში. ისე ვიწყებთ ნელ-ნელა შენელებას, რადგან შემაღლებული გადასასვლელი გვაქვს. გავუშვებთ ტორმუს ფეხს, გადაგორდება ინერციით, ვიხედებით მარცხნივაც, მარჯვნივაც და ვაგრძელებთ ისევ გზას. ანუ მანქანა რომც მოდიოდეს რომელიმე მხრიდან, ჩვენი ნებით მაინც არავის არ უნდა დაუთმოთ. ვიხედებით უბრალოდ ყურადღებისთვის, რომ ინტერესი გამოვიჩინეთ ჩვენ, ესე იგი, რომ თქვა და იქიდან ჩქარა მოდიოდეს, ვიღაც ჩვენისაკენ, ანუ რეაგირება გავაკეთოთ, რომ ავერიდოთ იმ მანქანას. ისე 30-იან ზონაში შემოვედით, ამიტომ ისე ვიწყებთ შენელებას, თან ისევ შემაღლებული გადასასვლელი გვაქვს. გავუშვებთ ტორმუს ფეხს, ვიხედებით მარცხნივაც, მარჯვნივაც და ვაგრძელებთ ისევ გზას. აი ამ მონაკვეთს შედარებით უკვე აღმართი იწყება, ამიტომ უფრო მეტად ჭირდება გაზის პედალზე ფეხის დადგმა, რომ აღმართზე უფრო მეტად ჭირდება ხოლმე მანქანას ძალა. როგორც კი გაზის პედალს ფეხს აუშვებთ, სიჩქარე ეგრევე ქოვიჩამო, ამიტომ ეცადეთ, რომ ერთ დონეზე გეჭიროთ სულ გაზის პედალზე ფეხი, რომ არც ძალიან მაღალზე აგივიდეთ სიჩქარე და ძალიან ქვევითაც რო არ ჩამოვიდეს სიჩქარე, რადგან უკან მომავალი მანქანები არ შევაფერხოთ. ეს მარჯვენა მხარე ჯერჯერობით არის სულ დაბრკოლებებით. სანამ დაბრკოლებები არ გაგითავისუფლებათ, იქამდე მარჯვენ გადასვლაზე თქვენ არ ფიქრობთ. წინ გვაქვს ზებრის ნიშანი, ამიტომ გაზს გავუშვებთ უკვე ფეხს
დავიწყებთ ნელ-ნელა შენელებას, გავიხედებით მარცხნივაც, მარჯვნივაც, არ მოდის არავინ და ვაგრძელებთ შემდეგ უკვე მოძრაობას. ეხლა ვხედავთ რომ მარჯვენა მხარეს ისევ არის დაბკოლება. როგორც კი გავწდებით იმ დაბკოლებას, შემდეგ უკვე დავიწყებთ ჩვენ ფიქრს იმაზე რომ გადავიდეთ მარჯვენა ზოლში. იმიტომ რომ იქით ხარეს უკვე დაბკოლებები აღარ ჩანს. თავარია უწყვეტ ხაზი არ შეიცვალოთ თქვენ ზოლი და ზებრაზე არ შეიცვალოთ ზოლი. ვიხედებით სარკეში მხარზეც გავიხედებით, ჩავრთეთ ციმციმა და გადმოვდივართ უკვე მარჯვენა ზოლში, იმიტომ რომ მარჯვენა თავისუფალი გვაქვს და მარცხენა გასწრება რომ უნდოდეს მანქანას უკვე მარტივად აგია რომ სიმანქანემა გვერდიოთ. თქვენს გამო ისინი არ შეფერხდნენ. აქ გვაქვს სულად გადასასვლელი რკინები, ამიტომ უნდა შევანელოთ აქ მანქანა, რომ ეცადოთ თავარია რომ რბილად გადავიდეს, ჩვენ რომ სუბუქშეს დომა არ დაგვეწეროს. 500 მეტრში მოუხვიე მარჯვნივ. მეოთხედან მერვემდე ყველა მარშრუტი ამოდის ესა, როვე მარშრუტი ამოდის ამ ადგილას. 300 მეტრში მოუხვიე მარჯვნივ. მარჯვნივ მოხვა აქ შეგვიძლია ორივე ზოლიდან, როგორც მარჯვენა ზოლიდან, ისე მარცხენა ზოლიდან. რომელი ზოლიც თქვენ გეკომფორტულებათ, იმ ზოლიდან გააკეთებთ შეუულებრივად პირდაპირ მოხვა. უბრალოდ მარჯვნიდან მოხვა უფრო ადვილია, იმიტომ რომ მარჯვნიდან რო გადავდივართ, ვიხედებით ხარზე მარცხნივ და ვაგრძელებთ მოძრაობას. როდესაც მარცხენა ზოლიდან გავდივართ, უნდა გავიხედოთ ხარზე მარცხნივ და პლუს აქ ამ მარჯვენა მხარესაც უნდა გამოვიხედოთ, რომ აქედან ვინმე მანქანა არ ჩაგვიჭრას, რომ საავარო სიტუაცია არ შეგვიქმნას. მალე გააგრძელე მოძრაობა მარჯვნის გვეძახის აქ. არა ეს არის ის ადგილი, როცა უნდა ჩავთოთ მარჯვენა ციმციმის მაგივრად მარცხენა. ვრთავთ მარცხენა ციმციმას, ვაკეთებთ ხარზე გახედავს მარცხნივ, წორდებით, კიდე გადავამოწევთ მარცხენა მხარეს, არ მოდის არავინ და მივდივართ. როგორც კი დავწუნდებით, რომ თავისუფალი აგზა ვაგრძელებთ მოძრაობას და ჩავდგებით თუ არა 4-ვე საბურავით კარგად ზოლში და გასწორდება თუ არა მანქანა, იგივე ვთიშავთ ციმციმას. მარცხენა ციმციმას ვრთავთ მაგ ადგილას, იმიტომ რომ შეუერთდით თავარ გზას, ანუ რომელიმე მხრიდანაც გვეჯახება მანქანა, რომელიმე მხრიდანაც მოდის მანქანა, იმ მხარეს ირთვება ციმციმა, ეგ არის თავარი გზის პრინციპი. საგამოსდო გზებზე სულ გვაქვს 4 მონაკვეთი, სადაც გვეუბნება გააგრძელე მოძრაობა მარჯვნივ, მაგრამ ვრთავთ მარცხენა ციმციმას. აქაც შეუულებრივად 70-იანი გზა გვაქვს, პირდაპირ მივიდივართ, ამიტომ უპირატესები ჩვენ ვართ, ანუ არც მარცხენიდან წამოსვლელებს არ უთმობ და არც მარჯვნიდან წამოსვლელებს არ უთმობ ჩვენი ნებით. თუ ვატყობთ, რომ იქიდან ამოსვლელი მანქანა ჩქარა მოდის და რაღაც მაგ შემთხვევაში ოდნავ შენერდებით, რომ თქვა და გაჩერება დაგჭირდეთ, ნელ-ნელა რბილად გააჩეროთ მანქანა, რომ რესკა დამოხუჭება მაინც არ მოგეციოთ თქვენ. 70-იან გზაზე ვართ, ამიტომ ვაგრძელებთ შეუულებრივად დაახლოებით 60-65-მდე. მიაქციეთ ყოველთვის სიჩქარეს ყურადღება. მაქსიმალური შეზღუდვა რაც გაქვთ სიჩქარის იმაზე, არანაკლებ 15-ით მოძრაობის უფლება გვაქვს, როდესაც გზა გვექნება თავისუფალი. თუ გზა გადატვირთულია, მაგ შემთხვევაში შედარებით ნელა 30-40-დან რომ მოგვიწიოს 70-იან გზაზეც მოძრაობა, მაგ შემთხვევაშიც ვერავინ ვერაფერს ვერ გეტყვით. თავარია, როცა თავისუფალ გზას ხედავთ, 60-65 უკვე ნორმალური სიჩქარით ჩაითვლება 70-იან გზაზე, როდესაც იქნებით. შემდეგ მინიშნებამდე იმოძრავეთ პირდაპირ, ანუ არაფერს არ ვაკეთებ და ვხედავთ უკვე 50-იან ნიშანს. ნელ-ნელა ვიწყებთ მანქანის შენელებას. 50-ით უნდა ვიმოძრავოთ დაახლოებით 200 მეტრი. 200 მეტრის შემდეგ უკვე გავდივართ ავტობანზე, მარჯვენა მხარეს გვერდდა ეგ ნიშნები. აი ტრაფარეტებს როგორც კი დაინახავთ, დიდი ტრაფარეტები, 2 ცალი ტრაფარეტი რო არის, მაგ ტრაფარეტებს შევწდებით თუ არა, უკვე შევდივართ 90-იან ზონაში. მარჯვენა მხარეს აქ ნიშანი გვიდგას 90 შეზღუდვის. და ნელ-ნელა ეხლა უკვე ვიწყებთ მომატებას. პირდაპირ მივდივართ, ამიტომ უპირატესები ჩვენ ვართ, ანუ მარცხენა მხრიდან გადმოვხოვებთ ჩვენი ნებით, არავის არ დაუდგუნთ ჩვენ. ნელ-ნელა დაიწყებთ აჩქარებას და აი ამ ხიდამდე ეცადეთ, რომ უკვე 70-მდე, 65-მდე მაინც გქონდეთ სიჩქარე აკრეფილი, რომ ძალიან გვიან სიჩქარის მომატება არ დაიწყოთ თქვენ. ავტობანზე მარცხენა ზოლს ვიყენებთ მხოლოდ გასწრების შემთხვევაში, სხვა შემთხვევაში მარცხნივ გადასვლის უფლება არ გვაქვს ჩვენ. თუ შეგვაფერხებს ჩვენს წინ მიმავალი მანქანა, ჩავრთავთ ციმციმას, აუვლით გვერდს გავაცრებთ და როგორც კი გავაცრებთ, ისევ ჩავრთავთ ციმციმას და ისევ გადმოვალთ მარჯვნივ. ანუ რო გავაცროთ და მარცხენა გავაგზავნოთ, მაგ მოძრაობა, მაგის უფლება ჩვენ არ გვაქვს. ვასწრებთ თუ არა ვბრუნდებით ისევ ჩვენ ზოლში. 90-იან ზონაში ვართ, ამიტომ ეცადეთ თქვენი მოძრაობთ გამოსდაზე 75-დან 85-მდე. არ ძალიან დაბალი სიჩქარე მაგას და არ ძალიან მაღალი სიჩქარით მოძრაობა არ გინდათ. აწრებთ იმ შემთხვევაში, თუ თქვენ წინ მიმავალი მანქანა ძალიან დაბალი სიჩქარით მიდის, თუნდაც 50-ით, 55-ით, 60-მდე დაახლოებით და პლუს მარცხენა ზოლი უნდა გქონდეთ თავისუფალი. თუ მარცხენა ზოლიდან მანქანები მოდიან, სულ 40-ით მიდიოდეს თქვენს წინ მიმავალი მანქანა, თქვენც იგივე სიჩქარით აგრძელებთ მოძრაობას. ანუ ისე არ უნდა გადახვიდეთ ზოლში, რომ იმ ზოლიდან მოძრავი მანქანის მოძრაობა შეაფერხოთ მერე თქვენ. ამიტომ ზედმეტი მოძრაობები, ანუ ზედმეტი რეაგირებები ვაი გავასწრებთ და რაღაც ზედმეტი ფიქრი არ გინდა.
თუ ატყობთ რომ მარცხენა ზოლი გაქვს თავისუფალი, მაგ შემთხვევაში გადადით მარცხენა. თუ არა დაუდეკით ქვეშ წინ მიმავალ მანქანას და გაუყვებით უკან. 500 მეტრში მოუხვით მარჯვნივ, ჯერჯერობით ისევ არაფერი აგირებას არ ვაკეთებ ჩვენ, მივუყვებით ისევ პირდაპირ ამ გზას. და შემდეგი მინიშნება უკვე არის რომ 300 მეტრში მოუხვით მარჯვნივ. 500 მეტრს და 300 მეტრს როგორც კი გაიგებთ ავტობანზე, უკვე უნდა დაიმახსოვროთ ხიდი. ან პირველივე ხიდი რაც შეგხვდებათ, უნდა იცოდეთ რომ მაგ ხიდთან ყველა მარშრუტი გადადის მარჯვენა მხარეს. აქ მონაკვეთში მალე მოხვა შეიძლება გითხრათ კომპიუტერმა, შეიძლება არ გითხრათ. ამიტომ თქვენ თუ უნდა განსაზღვროთ ყველაფერი. ხიდის დაბლა ეცადეთ რომ დაახლოებით 70-მდე კონდეს სიჩქარე. აი ამ ლურჯ ნიშანთან როგორც კი მოვალთ, ჩავრთავთ მარჯვენა ციმციმას, წითელ ნიშნულებთან ყოფნის დროს ვაკეთებთ ხარზე გახედვას, ვიხედებით სარკეშიც და გადმოდივართ მარჯვენა ზოლში. ჩავდგებით თუ არა მარჯვენა ზოლში, ვთიშავთ ციმციმას და ნელ-ნელა ვიწყებთ უკვე შენელებას. ანუ 4-ვე საბურავით რო ჩავდგებით მარჯვნივ, მერე უკვე ვადგავთ მუხურს ფეხს. იქამდე შენელების უფლება ჩვენ არ გვაქვს. ანუ ავტობანზე ტორმოზის გამოყენება შენელების მიზნით არ შეიძლება. ავტობანზე ტორმოზს ვადგავთ იმ შემთხვევაში, თუ მანქანა გვიჭრის წინ, ანუ საავარო სიტუაცია, როდესაც გვექნება მაგ დროს. აქ გვაქვს 50 შეზღუდვა და ეცადეთ იმოძრავოთ 30-35-ით. რო შემთხვევით აი ეს უწყვეტი ხაზები არ გადაგეგოთ. აკეთეთ სულრუიანები, ანუ დაატრიალეთ, მერე ისევ გაასწორეთ, საჭე ისევ დაატრიალეთ, ისევ გაასწორეთ. რვავე მარშრუტი ამოდის ამ ადგილას. ამ მონაკვეთში კომპიუტერი გვაძლევს შემდეგ უკვე მინიშნებას, რომ მალე გააგრძელე მოძრაობა მარჯვნივ. ღვთავთ მარცხენა ციმციმას, გაჩერებულ მანქანას უჩერდებით 2-3 მეტრის მოშორებით. კონდეს გაჩერება, ეხლა ჩვენ ხო გვაქვს სტოპი, გაჩერებაში არ გვეთვლება. ეს მანქანა რო დაიწურება, ისევ ავდივართ ზევით, 3-4 წამი ვასტოპებთ, ვაშეშებთ მანქანას. შემდეგ ვიხედებით უკვე მარცხენა მხარეს და როგორც კი დავრწმუნდებით, რომ მარცხნიდან არ მოდის არავინ, მერე უკვე ვაგრძელებთ მოძრაობას. ვამოწმებთ, არ მოდის არავინ და მივდივართ. ანუ თავარია რომ 3-4 წამი თქვენ სტოპზე ყველა ვარიანტში უნდა გაჩერდეთ. პირველი მანქანა უნდა იდგა თქვენ, ანუ თქვენს წინ გაჩერებულ მანქანას, როდესაც უკან უჩერდებით, ეგ გაჩერებაში არ ჩაგეთვლებათ. და მანქანა უნდა იყოს, რასაც ქვია 0-ზე გაჩერებული. სტოპიდან რო გამოდიხართ, გააქვს 70 შეზღუდვა. და მთავარია რომ აი ამ ხიდამდე, ანუ ამ ხიდის მონაკვეთამდე, იქიდან წამოსველი მანქანა თქვენ ვერ დაგეწიოთ, ანუ თქვენ გამო იმ მანქანას შენელება და რამე არ მოუწიოს. ამ მონაკვეთში როგორც კი შემოხვათ, მე უკვე გაზსაც გაუშვებთ ფეხს, ტორმოზსაც გაუშვებთ ფეხს და თვითონ ჩაგვარდება მანქანა ნელ-ნელა თავისით. აქედან გვაქვს უკვე 50, ნელ-ნელა ისევ მერე დავიწყებთ შენელებას, 50 ჩამოვაცეთ თუ არა სიჩქარის, ისევ გაუშვებთ მუხურს ფეხს და ისევ გააგრძელებს მანქანა მოძრაობას. აქ კომპიუტერმა შეიძლება დაგიძახოთ, რომ შემდეგ მინიშნებამდე იმოძრავეთ პირდაპირ, შეიძლება საერთოდ არაფერი არ დაგიძახოთ, მაგრამ უნდა იცოდეთ, რომ ისევ ამჩქარებელი გაქვთ გასაკეთებელი, ანუ ავტომატს უნდა შეუერთდეთ ახლა ისევ თქვენ. აი ამ ლურჯ ნიშნულებთან როგორც კი მოვათ, ეგ 50-იანი შეზღუდვა უკვე გვიუქმდება. ღვთავთ მარცხენა ციმციმას, მანქანას სწორად როგორც კი გვეყოლება, ანუ სწორი საჭით როგორც კი ვიქნებით, ვაკეთებთ ხარზე გახედვას მარცხნივ, ვიხედებით სარკეში, ნელ-ნელა ვუმატებთ სიჩქარეს, რომ უკან მომავალ მანქანები არ არიან. და უკვე აჩქარებული, როდესაც გვეყოლება მანქანა, გადავდივართ ვიწვით ზოლს. ამჩქარებლის გამოყენება შეგიძლიათ ბოლომდე. თუ ძალიან გამოვლილი სიტუაცია გექნება, მათ გაჩერების უფლება ჩვეულებრივად გაქვთ. თუ დარწმუნდებით, რომ მარცხნივ არ მოდის არავინ, მალევე მოუმატებთ სიჩქარეს, რომ ავტომატს მალე შევუერთდეთ. თუ მარცხენა მხარე გადატვირთულა და ბევრი მანქანები მოძრაობენ, მაგ შემთხვევაში ნელ-ნელა დაიწყებთ მომატებას, რომ ჯერ ამ ზოლიდან მოძრაობა მანქანება გაგიარონ გვერდი და მერე უკვე აჩქარებული გადმოხვიდეთ თქვენ ამ ზოლში. თუ არაფერი მინიშნებას არ გეუბნებათ კომპიუტერი, მიდიხართ პირდაპირ, მოარაკეთებთ თქვენ არაფერს. სანამ რამე მინიშნებას არ მოგცემთ, იქამდე თქვენით არაფერი არ მოიმოქმედოთ, გაუყევით ისევ ჩვეულებრივად პირდაპირ გზას. 90 გვაქვს ისევ ამ გზაზე შეზღუდვა, ისევ ავტობანზე ვარ და გვაქვს ისევ 90-იანი ზონა. ეცადეთ იმოძრავეთ 75-დან 85-მდე. 500 მეტრში მოუხვი მარჯვნივ, ჯერჯერობით არაფერი აგირებას არ ვაკეთებთ ჩვენ. ამ ხიდიდან უკვე უნდა იცოდეთ, რომ 70 გაქვთ თქვენ შეზღუდვა, ანუ 70-იანი ზონა გეწყებათ ამ მონაკვეთიდან. 300 მეტრში მოუხვით მარჯვნივ. აქ მარჯვნივ გადასვლის უფლება ჯერ არ გვაქვს, იმიტომ რომ ეს არის ამჩქარებელი ზონა. მარჯვნიდან პირიქით მარცხნივ გადმოდიან მანქანები. მარჯვნივ გადასვლა შეგეძლებათ, როცა დაბლა ისრები მოგცემთ მარჯვნივ მოხვევის უფლებას და მარჯვენა მხარეს ტრაფარეტები, ლურჯი ტრაფარეტები რო არის, 3 ის არის ერთად დახაზული და მომსახურები სააგენტო. მალე მოუხვიე მარჯვნივ, ვიხედებით მხარზეც, სარკეშიც და ვიწვლით ზოლს გადმოვდივართ მარჯვენა მხარეს. როგორც კი გადმოხვათ, მერე უკვე ადგავთ ტორმოზს ფეხს და იწყებთ ნელ-ნელა შენელებასაც.
ამ მონაკვეთში შეგიძლიათ გათიშოთ ციმციმა და მე ისე ვაკ მოხოვის დროს ახლიდან ჩართოთ. შეგიძლიათ ჩართული დატოვოთ ამ. თქვენთვის თავარია რომ ჩართული ციმციმით უნდა შემოხვიდეთ ამ მონაკვეთში. პირდაპირ თავიდანვე შეგიძლიათ მარჯვენა ზოლიდან შემოსვლა, შეგიძლიათ მარცხენა ზოლიდან შემოსვლა. ამ გზაზე გვაქვს ისე 50 შეზღუდვა. როგორც ჩამოსვლის დროს ხო იგივე პრინციპი არის აქედან ასვლის დროსაც, ანუ აქაც გვაქვს 50 და რა ხან განიერი გზა არის, მანქანები მოძრაობენ ისე 2-0. თუ მარჯვენა მხარეს დაბრკოლებები გექნებათ, თავიდანვე დადექით მარცხენა, თავიდან ბოლომდე გააგრძელეთ მარცხენა ზოლში მოძრაობა. თუ მარჯვენა ზოლი თავისუფალი გექნებათ, იმოძრავეთ ჯერ მარჯვნივ და შემდეგ მინიშნებას რო დაგიძახებთ კომპიუტერი, შემდეგ უკვე იფიქრეთ იმაზე, რომ შეიცვალა ზოლი. 300 მეტრში წრიული მოძრაობა მარცხნივ, უკვე ვიწყებთ ფიქს იმაზე, რომ გადავიდეთ მარცხენა მხარეს, ვიხედებით სარკეში, ვიხედებით ხარზეც, ვთავთ ციმციმას, ვაჩქარებთ მანქანას და უკვე აჩქარებულ ტემპით გადმოდივართ მარცხენა, უწყვეტილ ხაზთან ახლოს. 300 მეტრზე უბრალოდ ამ გამოვიყენებთ ზოლის შესაცვლელად. 9 მეტრი რეაგირება ჩვენ 300 მეტრზე არ ვაკეთებთ არაფერს. და მოდივართ სააგენტოს მონაკვეთში. აქაც ზაფრთხილად იყავით ხოლმე, ანუ სანამ გამოსვლას არ დაამთავროთ, მანქანიდან სანამ არ გადმოხვათ, არ იფიქროთ, რომ ჩავაბარეთ და რაღაც ძალიან ბევრი დეტალი არის ის. მალე წრიული მოძრაობა მარცხნივ, ვთავთ მარცხენა ციმციმას, აქედან გამოსვლას, ანუ პირველი მეც გამოდის, ამას არ უთმობთ და მარცხენა მხრიდან წრიდან თუ ჩამოდის, იმ მანქანებზე ჩვენ გვაქვს დათმობა, ანუ დაველოდებით გამოილვის ის მანქანა და მე ვაგრძელებთ მოძრაობას. შევდივართ აქ ჯერ მარცხენა ციმციმით, შევდივართ ოღონდ ბარდიულებთან ახლოს ცოტა შორიდან, ვთავთ მარჯვენა ციმციმას, ვაკეთებთ ხარზე მარჯვნივ გახედვას, მარჯვნიდან წამოსულ მანქანებსაც ჩვენზე დათმობა აქვს, მაგრამ მაინც უნდა ვიყოთ ყურადღებით და შევდივართ ამ ადგილას ვასრულებთ მოძრაობას.